აღამაჰმად ხანის ბანაკში არიან ბრიტანელები, რომლებიც აკეზებენ მას ერეკლესთან საომრად. რატომ? იმიტომ რომ ბრიტანეთი ერეკლეს განიხილავს ქართულ-ბრიტანული ტრაქტატის დამარღვევლად. რუსეთის ადმინისტრაციაც ხედავს საერთოს აღამაჰმად ხანთან. შეიძლება მოლაპარაკება. პერიოდულად მის ბანაკში იმყოფებიან ბრიტანელი ემისრები. ხა ეს ბუნებრივია, ხო? ბრიტანეთის ოსტინდური კომპანია არის შესული ინდოეთში, პაკისტანში და ხედავენ რომ დაწინაურდა ვიღაცა ნიჭი მართლა უდაოდ ნიჭიერი ადამიანი, რომელიც არის 5 წლიდან საჭურისი, ანუ ანთროპოლოგიურადაც ეთყობა ეს ხინჯი, იმიტომ რომ საჭურისები ხა სასულ ასაკში საერთოდ არ ეთყობოდათ, ხო? და ამ ადამიანს ეთყობა და მაინც აქცევს იმდეს, რომ ამ ისლამურ სამყაროში ხდება ლიდერი, აშკარად. და რა თქმა უნდა ბრიტანელები მასთან მუშაობენ. და საოცარი რამ ხდება. 1794 წელი, როდესაც უკიდურესი ხორასნის გარდა სრულიად ირანი უკვე მას ემორჩილება. რასაც დღევანდელი ირანის აი რუკარო შემოხაზოთ მის ხელშია და ის გადაწყვეტს რომ თავის ძალაუფლებას დაუქვემდებაროს მისი მამული, მისი სამშობლო, ყოფილი არანი, განჯა ყარაბაღი, საიდანაც ის აწარმოშობით. მისი ოჯახი და 70,000-იანი არმიით მოდის. სხვა ჩვენს ამდენიმე მიმართულებით. გადანაწილდება შირვანისკენ, ერევნისკენ და ასე შემდეგ, იმიტომ რომ სამშობლოს იბრუნებს და რა თქმა უნდა, ვის ხელში ამ დროს განჯა, ან ერევანი, ერეკლე მეორეს. არადუ მოხარკები არიან ფაქტობრივად საერთაშორისო სამართლით განჯას და ერევანს ერეკლეს წერილებს უნდა ნახავთ რუსეთისადმი და რუსეთის დამოკიდებულებას. საქართველოს ნაწილად შეიძლება ავიღოთ, იმიტომ რომ ისინი არის სახანოები ჩვენ შემადგენლობაში. ეს კონფლიქტი გარდაუვალია ერეკლესთან. და აქ ირთვება აი პირდაპირ ვიტყოდი მარკესის ნაწარმოები მახსენდება გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკა. ცნობილი როცა ყველა მიცის რა უბედურებაც უნდა მოხდეს. აქ ხდება უცნაური რამ. პირველად ისტორიაში ახალციხის საფაშო და როგორი ვითარება იცით რომ ამ პერიოდში ფაქტობრივად არა მარტო ახალციხე, არ ზრუმიდი, არ ბაქირი და ყველა ამ საფაშოს სათავეში არიან ქართველები. საერთოდაც ოსმალეთის სულთანი სელი მესამეა. სელი მესამე, რომელიც ქართულენოვანია რეალურად. გურჯიმზე თუ ნახავის, ქართულიმზე თუ ნახავის, შვილი და გაზრდილია. მისი ყველა დიდი ვეზირი, მისი ყველა კაპუტან-ფაშა, ანუ ადმირალი, საზღვაო მინისტრი ქართველია. ფაქტობრივად ქართულენოვანი და ქართული წარმოშობის ადამიანები მართავენ ოსმალეთის იმპერიას და ხდება ესეთი პარადოქსი. პირდაპირ ეს ფაშები პირველად ისტორიაში მოუწოდებენ აღამაჰმად ხანს, რომ ილაშქროს თბილისის ასაოხრებლად. რატომ? რათა მიხვდეს ერეკლე რომ რუსეთს არ უნდა ნდობოდა და რუსები კავკასიონის ქედს გადმოღმა არასდროს არ გადმოეშვა. ზუსტად იგივეს აკეთებს თქვათ იმ დროინდელი სომხეთის საპატრიარქოც, რომელიც სხვათა შორის განსხვავებით იმ იოსებ არღუთინსკისა, რომელიც მაშინ პეტერბურგში იმყოფება, სულაც არ მიესალმება რუსეთის აქ შემოსვლას. ერთადერთი, ვინც აღამაჰმად ხანს არ მოუწოდებს სხვათა შორის იმისთვის, რომ თბილისი აოხროს, ეს არის რაოდენ გასაოცარიც არ უნდა იყოს ომარ ხანი, დაღესტნის ავარიის ხანი, რომელიც ერეკლეს პერიოდულად ეკიშფებოდა, ებრძოდა ზოგ რუსეთის თემების გამო, მაგრამ ეს მიწერ-მოწერას აწარმოებს, შთავაზობს, რომ გვერდში დაგიდგები, ხო ხედავ რომ რუსები არ დაგიხმარები. ის უფრო გახსნილი თამაში თამაშობს. და ასევე საქართველოში მცხოვრები მრავალი მუსლიმი. მაგრამ გარედან ეს სიტუაცია და ყველას ცუდი რა ხდება ამ პერიოდში, ესე იგი რუსეთის პოლიტიკა რას აკეთებს ერეკლე. რა თქმა უნდა, პირველ რიგში პირადად აღამაჰმად ხანი მიადგება შუშას ყარაბაღის, მაშინდელი ყარაბაღის სახანოს დედაქალაქს, იქ ერეკლეს ვაჟი იბრძვის. ალექსანდრე ბატონიშვილი და აღამაჰმად ხანი ვერ იღებს შუშას. იმიტომ სხვა არის, იცით, ერთი არის აღამაჰმად ხანმა რესტავრაცია მოახდინა ირანის, მაგრამ ირანის სამხედრო ძალა ხარისხობრივად ვიძახი. კავკასიურ სამხედრო ძალასთან უბრალოდ კრიტიკას ვერ უძლებს. მართლა ერთი აზია რა, აქ რაოდენობა შეიძლება საუბარი, იმიტომ რომ ახლა ჩვენს ომებში და გამარჯვებულ და არა მარტო ჩვენ, სხვა კავკასიელებიც.
და ზოგადადაც ხო იქ ლანდშაფტის გათვალისწინებით ეს ყველაფერი მოქმედებს. მაგრამ ერეკლე არის ძალიან დაძაბული, ეს ხო არ არის 1 საათის და 2 საათის თვეები მიდის მოლაპარაკებები. ამ დროს რუსეთის მთავარი წარმომადგენელი, ასე ვთქვათ, კაცი, რომელიც ითავსებს ასტრახანის გუბერნატორობას, კავკასიის ხაზის სარდლობას და ამავდროულად ირანში, რუსეთის ელჩობას ირანში, გუდოვიჩი იმყოფება ამ ავად სახსენებელ გეორგიევსკში. ამ დროს. და ერეკლეს მიწერ-მოწერა, ხა გუდოვიჩთან კი არა პირდაპირ ის უშუალოდ ეკატერინას მიმართავს. რომ რა ვქნა? რომ მან იცის სხვათა შორის ერეკლემ, რომ აღამ ახმატყას ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს რუსეთთან. და რას ვაპირებთ? ვიბრძვით თუ არა? ყველაზე მეც ასაც თხოვს დამატებით 3000 კაცს თუ მომაშველება. ეს ზურგად. არ ითხოვს ერეკლე 100,000-იან არმიებს. მას თავის იმედი აქვს. აქ ერთი ცუდი რაღაცაც ხდება, იცით, სხვადასხვა ისტორიკოსი სხვადასხვა გვარად ხსნის, მაგრამ ერეკლეს შვილები იგივე გიორგი და სხვები მის ჯარში არ იმყოფებოდა. არადა იულონს მაგალითად არა ხსნის ხეობა აქვს, ალმასხანს არაგვის, გიორგის ქიზიყი და შემდეგ. და ჯარები აკლია. ერეკლესთან მაქსიმუმ დგას 5000 კაცი, აქედან 2000 იმერელია. გადამწყვეტ მომენტში და ეს 2000 იმერელი ფაქტობრივად არიონებს. 3000 კაცით მოუწევს მას გამკლავება აღამახა მათგანთან, მაგრამ საინტერესო რა არის? ბოლო მიწერ-მოწერა. გუდოვიჩი პირდაპირ აძლევს აგვისტოს ბოლოს გარანტიას აღამახ მათგანს, რომ ის ომში არ ჩაერევა. ხოლო ერეკლეს ესე უთვლია, რომ იგი რუსულ სიტყვას ვიტყვი, რომ ნისუეცის აი ესეთ წერას ცინიკურს წერას. ანუ არის მოძრავ ჯარის შემოკრება არ გინდა, ცოტა დამცინავი ტონიც კი არის. რომ კარგი ჩვენ ვართ აქ და შენ არაფერი არ ქნა, ანუ წესიერ პასუხსაც კი არ სცემენ. რომ იყოს სრულიად მოუმზადებელი. რატო რუსეთსაც აწყობს ერეკლეს მარცხი, იმიტომ რომ შემდგომში სათქმელი ექნებათ, რომ აბატონო, უჩვენო თქვენ არსებობა არ შეგიძლიათ. რომ მათ კარგად იციან, რომ ერეკლე რუსეთის მიმართ ძალიან კრიტიკულად არის უკვე განწყობილი. არენდობა წინარე გამოცდილებები. იქნება ტოტლებენის გენება 1787 წლის გამოცდილებით და მათ ესეთი ამაყი და გამარჯვებელი საქართველოს არაფერს არ ჭირდებათ. მოკლედ, ნახეთ, ყველას თავისი ინტერესი აქვს. ოსმალებს, ანუ გაოსმალებულ ქართველებს, იმიტომ უნდათ ერეკლეს მარცხი, რომ რუსეთი არ შემოუშვას. ბრიტანელებს, იმიტომ უნდათ ერეკლეს მარცხი, რომ ბრიტანეთი არ შემოუშვას. რუსებს, იმიტომ უნდათ ერეკლეს მარცხი, რომ რუსეთის გარდა სხვა გზა არ დარჩეს. და ყველას უნდა ერეკლეს მარცხი. და შეიძლება ზოგიერთ შვილსაც უნდა, იმიტომ რომ მისი პოზიციები გაიზარდოს მერე. ეს არის საშინელი სიტუაცია. ყველაზე გადამწყვეტი მომენტი საქართველოს ისტორიაში, როდესაც რეალურად მთავარი გადავრჩეთ და საქართველოს დიდება გარანტირებულია და ყველა ძალა ისე ჯგუფდება და მათ შორის შიდაც, რომ აი ეს გამარჯვება, ეს გადარჩენა თავიდან ავიცილო და პოლიტიკურ ჯოჯოხეთში ამოყოთ თავი. და მართლაც ახდება საინტერესო აღამახმატყანის ბოლო წერილი ერეკლესთან. მიწერ-მოწერა აქვს. და აგვისტოს ბოლოს, სექტემბრის პირველ რიცხვებში ერეკლე იღებს აღამახმატყანის წერილს. აქედან ჩანს, რომ აღამახმატყანს მაინც ეშინია ერეკლესთან პირდაპირ დატაკებს. რასეულობა თქვენო უმაღლესობაა ესე მიმართავს. რომ აგერ ჩვენ თუ გავეცნობით ისტორიას და წყაროებს, რომ 100 თაობა, ანუ 2500 წელი თითქმის, ზე იწყებს საუბარს კიროსის და დარიოსის პერიოდიდან. საქართველოს ყოველთვის სპარსეთის გავლენის სფეროში იყო. ნადირ შახის შემდეგო გასაგებია, რომ თქვენო აბსოლუტურად ცალკე ხარ და ასე შემდეგ, მაგრამ ეხაო თქვენი წარმომადგენლების დახოცვა მოგვიწიაო და შეტაკება ანუ სისხლი დაიღვარა. და რატომ? ერთადერთს რასაც მე ვითხოვ, მოდით მოკლედ რო თქვა ყველანაირი იქ მუქარების და ეტიკეტების გამოტოვებით, თხოვს, რომ შეწყვიტე კავშირი და მომეცი გარანტია, რომ შენ ალიანსს აღარ შეკარავ რუსეთთან. ეს არის მისი მოთხოვნა. არც ერთი სიტყვა ისლამზე, არც ერთი სიტყვა საქართველოს გამუსულმანებაზე, არც ერთი სიტყვა იმაზე, რომ საქართველოს უნდა იყოს ჩვეულებრივი სახანო, როგორც ადრე იყო და ხანი ეჯდეს, არა.
რა თქმა უნდა იქ იგრძნობა რომ აი პროირანულობა სურს მას, მაგრამ თავარი დამოსავალი წერტილი რა არის? რომ რუსები არ უნდა დაუშვა კავკასიაში. ამის გარანტია. რა თქმა უნდა ერეკლე არ პასუხობს ამაზე და აღა მაჰმად-ხანი დაახლოებით 40,000-იანი ჯარი, თავისი ყველაზე რჩეული ჯარი რაც არის თავსასხმის თბილისს. თვითონ წანისის ბრძოლა საქართველოს ისტორიის ნარკვევში როგორც არის შეტანილი, ეს კრიტიკას ვერ უძლებს. ყველაზე კაი კვლევა ამაზე ქონდა პროფესორს ექიმს თემურ პეტრიაშვილი იყო. ეხაც თქვა რაღაცა იმ გადაცემები, კეთდება ფილმები, სადაც აი რესტავრაციის მცდელობები მიმდინარეობს უშუალოდ წანისის ბრძოლის. მაგრამ მე დავესესხები ზაქარია ჭიჭინაძის. წანისის სამდღიანი ბრძოლა ერთია და წანისის 10-დღიანი ეპოპეა, მოდი ესე დავარქვათ, მეორეა. ეპოპეა თვითონ ომი იყო დაახლოებით 20 დღიანი. და დავიწყოთ 9-10 რიცხვიდან 20-21 სექტემბრამდე. ეს ომი საქართველოს მოიგო. როგორც ეს ჭიჭინაძე და როგორც გამოდის ყველა მასალის ანალიზით. თბილისი აოხრდა. უბრალოდ რას ვიტყვი, ნახეთ როგორ არის ჯერ არის შემოტევა აღა მაჰმად-ხანის თბილისზე და სამდღიანი ამ ბრძოლების შემდეგ ხდება ასეთი რამ, რომ მოჩვენებითად ერთი მიმართულებიდან აღა მაჰმად-ხანი თითქოს ჯარების გაყვანას იწყებს, მაგრამ გადმოდის ტაბახმელის გზაზე და მოდის ნარიყალისკენ. აღმოჩნდება, რომ ნარიყალას უკვე აღარ იცავენ ქართველები. იმელებს მიუტოვებია თბილისი. ფაქტობრივად იქმნება სამწყე ერეკლეს ალყაში მოქცევის ის დღევანდელი მეტეხის ხიდის ნაცვლად რა ხიდიც იყო. აი იქამდე გამორბის წანისი და რო ალყაში არ მოექცეს და სხვადასხვა აი არ ბეზდება მისი შვილიშვილის აღწერა ერეკლეს რეაქციის როცა დაინახა ნარიყალაზე ჩამომავალი ყიზილბაშური ჯარი, რომ ამ ბებერმა 75 წლის კაცმა ცხენი მოატრიალა და გიჟივით გაემართა მარტო მტერზე და შვილიშვილებმა გავკოჭეთო და ავიჭირეთო და ფაქტობრივად გაბორკილი გამოიყვანეს ერეკლე და ბღაოდაო ცრემლები ზღვრად მოდიოდა, იმიტომ რომ ხედავდა რომ თბილისი აოხრდებოდა. აი მისი რაშიც ყველაფერი ქონდა ხო კაჩადებული. აქ არ იყო ბრძოლის წაგება მოგებაზე. მისთვის წარმოუდგენელი იყო დაეშვა თბილისში ყიზილბაში.